საერთაშორისო ქრისტიანული ორგანიზაციის მონაცემებით ბოლო ორი კვირის განმავლობაში ჩრდილოეთ კივუში, კონგოს დემოკრატიულ რესპუბლიკაში 72 ქრისტიანი დაიღუპა. აღნიშნული დანაშაული ისლამისტური მეამბოხე ჯგუფის მიერ დაარსებულმა ეგრეთ წოდებულმა თავისუფლების დამცველმა ალიანსმა ჩაიდინა. თავდაპირველად მეამბოხეებმა მუკონდოს რაიონზე მიიტანეს იერიში, შემდეგ კი სოფელ კირინდერასა და მაბუგუზე. გარდაცვლილია ერთ-ერთი ტაძრის წინამძღვარიც. ინფორმაცია ქალაქ ბუტემბოს კათოლიკური ეკლესიის ლიდერმა მულინდე ესემომაც დაადასტურა. ჩვენ ცხოვრობთ ძალიან დაძაბულ ვითარებაში. ისლამისტმა მეამბოხეებმა ისე დაუნდობლად მოკლეს ათასობით მორწმუნე, თითქოს ცხოველებს ხოცავდნენ, განაცხადა მან. არსებული ინფორმაციის თანახმად, ქრისტიანებზე თავდასხმები მაკუნგვაში 23 ადამიანის დაღუპვას მოჰყვა. მულინდე ესემომ მორწმუნეებს მიმართა და მოუწოდა იმ კონგოელების დახმარებისკენ, რომლებიც ახლობელმა ადამიანებმა დევნისა და მოკვლის შიშით მიატოვეს. განაგრძეთ ლოცვა, რათა ეს მდგომარეობა დასრულდეს, რადგან არ ვიცით, რა იქნება დღეს ან ხვალ, განაცხადა წინამძღვარმა.